ბირჟავიკები არ იქნებიან. ვერ ვიტან ბირჟავიკებს. რა გაუტრაკე შენ კიდე ამ ბირჟავიკებს, რა დაგიშავეს? რა დამიშავეს? ზიანი იქ სადღაც ჩაცოცხულები, გაივლი ფეხიდან მანქანით, გადახედავენ ერთმანეთს, მერე ერთი კითხავს ეს ვინ იყო, მერე მეორე ეტყვის რავი მაგის დედაც მოტყანო და რისთვის გაგინეს კაცმა არის? დაგეძინა მაინც თამაში მოხდებოდი და ცოტა ჭკუა დაატანე ხოლმე სანამ რამეს დავამრალებ. აა, ანუ მე ვარ დებილი? ხო, დებილი ხარ. ხო და ჩემი ჭკვიანი კარგი მოდი აქ. შეფეყე ბავშვო, სიზმრების სამყაროში მარტო ავის სულები კი არ დადიან. ვაფშე ვიზიაციეთ ხელი იცით ბიჭო? ბოდიში უბრალოდ შეგვეშინდა, წეღან თქვი რომ აქ ჩვენს დასახმარებლად ხარ? დედამ მოტყან თქვენი. ხო და შენი ძალებით შვილო შესაძლებელი ხო არ არის რომ აი კუჩი რო პორტალი გამიჩინო და რასაც დავლევ ამ პორტალიდან რომ გავიდეს ვაფშე სხვაგან. ეროვნულ ლიგაში მივიღო მონაწილეობა. ვა, კრისტალბეთ ეროვნული ლიგის რა გითხრა პოლიკ, მაგრამ იმ სპორტზე შეგიძლია შეხვიდი, აი თავით რო საზამთროებს ამდროე. მიდი. ხო, აბა რა, ამის უფლებას ვერ მივცემ. ჩვენი სამყაროა ეს და უნდა გაუფრთხილდეთ. მე გაიოზი ვარ და ეხლა მოგი შიქ ხო არა გაქვს ძმა, გამიგე? 1 2 და 3 შენ დედას შევეწი მოდი აქ დაგალეწავ თავი. ვის აგინებ შენ ვირო პროჭიდან გამოგაძრობ ხერხემას.